არაფერი გასაგებია. ორივე მხარე მოვისმინეთ, ხო? ხო, ნუ ცხოვრებაში ყველაფერი ხდება. კაცი ბაზარზე მოვიდა, არ დამალულა. ყიბაზარე. სპიცი იტო. აი რა სპიცი ბიჭო. ეხლა როგორ მოვიქცეთ, ა? მე ვიმოქმედო თუ შენ იმოქმედებ, ა? ა, საკმარისია, საკმარისია. საკმარისია. მშვიდად. მშვიდად. ნუგზარი, შენ რამდენჯერაც გეიხედა უკან, იმდენჯერ შენ მცირდები. მევიდეს და წინ დაგვიდგეს თუ ბიჭია. და გვენახოს. ბიჭი რა იქ ყოფილა რომ გოგონაც ქალბატონიც ხშირად, მაგრამ გავხედა დაუკვირდები თუ არა სხვანაირი იმანჭება რაღაცნაირად. მაგას რა მნიშვნელობა აქვს? მაგალითად მე შეხმატკბილებული ვარ. ერთ წამით ვსაუბრობ. მზრდელი. ნუგზარი ნახე. რამდენჯერ მე დავანებე დალევას თავი? ჯვარი მწერი. იმდენჯერ ხალხი მემატება. მიტო არ დავანებე? აბა! ვიღაცას სულელი მგონი ვარ. გო ვარ ახლა მე სულელს. ნეტა შენ არ სულელი იყოს ყველა. რას მელაპარაკე? შენ ბიჭო, შესწავლილი ხარ, ბოდიშ მომიტოვე და დამუხამებული გაქვს და მე ხელი ვერ გევიჩენე ნევრიულობით და არც მინდა ექიმი ჩავრიო იმან ვაფშე სხვა გზით არ გამიშვეს. ბიჭო, მაგას პატარა მართვა კი არ უნდა. რას ლაპარაკობ? ა სულ გამიმწყვიალდა ახლა თვალები რა სულ გამინათდა რაღაცნაირად. ნუგზარი. არ ვიცი რა. წადი ახლა გამეიტანე სასმელი. უმკურნალოთ თავს. უმკურნალოთ. ხო, აბა ახლა. წამოდი ვაფშე, შევიდეთ. შევიდეთ შეგნ. წამოდი. აძმო, ა ნახე, ეს თუ მამიკვეთს შვილებით, თუ რომ ხელი მე მეკიდეს. არ ვიცი ვინ დაჭრა ძმო. ვინ გააკეთა? ეი, იდი კაცო, მიდი. ჰე, აბა ჰე. აუ. ვაი დედა. თავში მადლობა პიცი რა. მე რამდენი მადლობა ხარ ქე ვეღარ ვითვლი მაგას, მაგრამ ხო აზეხეს. აი თუ ძმა ხარ, სამადლობელი არაფერია. სამადლობელი არაფერია, მაგრამ ბიჭო, შენ ცხოვრებას მიხედე, შენ თავს მიხედე. მე რო დავრეკავ, ერთი კაი ამბავი, რამე გამახარეთ რა, კაი ამბავი მითხარით რა. აღო ჩემი დედა არ ვატი რა. მე ვიძახოდი დაბერდა ვეღარ გაქაჩავს თქო. გცოდნია რაღაცეები კი. ეში, უყურე, სამის მამინდებია რა. ქარი უბერებ. შენც უბერებ. ვიცი რა, ნუ გედიხარ საღო ჩემი დედა. ბიჭ და არა გიხარ მაგის დედა. ჩხუბი რო არ იყოს რა, ვერ უნდა შეხვდეთ. გენაცვალე შენ რა. ჯიგერი. ვაი დედასა. სანე იყოს ამ დროს, სანე იყოს ამ დროს. მერტით, მერტით. მუხრანი ჭამე რაღაცა, ჩემა ეს ლუკმა არ გიჭამია რაც რუსლანის ამბავი გევიგეთ. კეტა იგე რაღაცა კაცო. მე რა ვა? მე ჩემ ჭამას ჭამა გვია რა. მიდი გეხოძები. ილკა შემოარდენებ, ბატონო, პრიმკულ შევიდა. კი, კი, არა სატრინა ეს. მიდი დაია, მიდი, შემოიტანე. და ლუდასაც გავაღვიძებ, უყვარს კილკა დილდილობით. მიდი, მიდი. კი არ უნდა გართმევდე მუხრანი, მაგრამ ჩემსაც გვერდზე ხოლმე მე ანგარიში მე. რა ვა გვერდზე დაგვრჩება სულ ყველაფერი მაღაზიას და ბევრი რაღაცა. დაგვრჩება ძმა, დაგვრჩება. რას მემართლება თქვი მარა? რას მემართლება შენ ჯემო? იმაზე ჯერ კი არ ვიცი ზუსტად რას მემართლება. არ მეტყვი შენ შობარწახა რა იყო ძმაო? ბოდიში მამითხოვეია თუ ძმები ვართ? 25 წელიწადია ციხეში ვშივარ, შენ დედა 27 ძმა, 27 იყოს თუ გინდა ბიჭო, არ მეტყვის რო ერთი ძმები თუ ვარ, ვერ ჩამოყვედი ეგრე ვერ მომიკითხეო. მე ყოველ შემთხვევაში ამას ვიტყოდი 100%-იანი, მე ბევრ რამესაც დავუმატებდი, მაგრამ ნახე ახლა მე რას ვიტყვი. თუ ძმობა არის ძმაო და იცი რომ წასულიყარ. ე ბიჭო, ერთი კრიალოსანი ვერ გამოუგზანე კაცო ჩემ ოჯახს მეთქი ძმაო, იცი ბავში სისტემაში არის აგერ ჩემი მეუღლეს დეიძახებს უკვე დღე-დღეზე და რა ვიცი ძმაო. ბავში ვიცი? შაო. არა, ლუიზა რა შუაშია? მე მგონი ვსაუბრობ, ხო? ხო? კი, ლუიზა შუაში კი არა. ცენტრში არის, ცენტრში. ნუ გახსოვს საბანოოდან რომ მოვდიოდით. შენ სიგარეტი რო დაუსველე. რო გავხადა სულ ყველას და ტრაკზე რო გირტყა ჯიჯარი. ჰა, გახსოვს? რა. არ მახსოვს. შენ გეითიშე სიცილტირილით ბიჭო, რა გემახსოვრება შეოხე რო გაი. კეთია ბიჭო შენ ესე. გამავსებე, თუ რა რაღაცებს იხსენებ ახლა. მე მგონი დაგეწყო ახლა შენ. ვანილიც მოგივიდა მუხრანი. იქნება აუშვა რაღაც ეს ფეხი მიხვდე რაღაც. რა იყო ბიჭო? რა ვიცი ასე არ იყინება სულ. ახ სიმანე, ახ რა გამიხმანოდი ბიძი სიმან. მე ამდენ შეხაობდით ერთად? რა გევია ეგ? რა შეხაობდი ჩემ მალატი მართალია არ ეგონას. ბიჭო, ტარასი ამის გულისთვის სიმონ, ციხეში შენი ბავშვის გულისთვის ჩემი დედა არ ვადი ტიპს მოვაჭამე ყური სიმონ და ერთხელ არ მოუკითხი ვარ საგიჟეთში რომ წამიყვანეს რა. ჩემი გულისთვის. საგიჟეთში რა გინდოდა ბიჭო? რა? მე ხო გავგიჟდი ტარასიში. ტიპს მოვაჭამე ყური. ვაფშე სხვანაირი გემო მეგონა თუ დამხვდებოდა სიმონ დამხვდა სხვანაირი სიმონ მერე სხვანაირი ასე შენია და მან დამიტოვა იმან და გამარეკია ბრატ. მაგრამ საგიჟეთში ყოფნას თავისი პლიუსები ქონდა, ძალიან მაგარი პიროვნება გავიცანი ჭიპოს სახელი და ჩემი დედა არ ვადი. ბიჭო. მადლობა. ხო არ გავასროთ მამაშინს შეეცვა რომ ცოტა წარმოდგენა ჩვენს შიჩი. ხო, სიმონ, აა ჭიპო გავაცნოთ ახლა და მე შევაბრუნოთ პერედოზით იმაში საავადმყოფოში უნდა გაასწორებს, ისედაც ხო აშენებულები ვართ და კარგად იქნება ბოლო წვეტილი. როცა უნდა იცოდე და არ შებრუნდები ეს. ტომი გამიჩერი აქ რა. ჩემი გოგო ჩამოდის და უნდა ვნახო ბარემ რა. დაგხავს ტომია? რა კი არა, საცოლეზე ვამბობ ბიჭო რა. სასა ქორწილია არა შამპანებია ასე. საღ ძლივს ერთი კაი ამბავი თქვენგან ბრატცა. კაი, კაი. არ არის კაი ამბავი. გამიჩერე ტომი რა გამიჩერე. რა გეცოლება ტარასი ჩემი დედა არ ვადი რა სიმონ რა გეცოლება ბიჭო. ნუ მასულელებ ხოლმე ხანდახან ჩემი დედა. ვაფშე გავაჩერებ. ნუ მასულელებ ხოლმე ხანდახან ჩემი დედა ნუ მასულელებ რა. ნუ მასულელებ ძალიან. კარგი, კარგი ხო. აა შენ ასლარიანი და პიში არავის შეჩერე. აი არ მინდა ბიჭო ასლარიანი. 50 აი ჭკვიანად იყავი, წავედი რა. შენ იყავი ჭკვიანად არა მინდა მეედოს პიცას. გადადი ახლა იქითკენ. არაფერი ღადაობა გევიგონათ. რო დაგატაკებ აქედან, რო დაგიშვებ ფედებში. არა რა მე ღადაობა შენ ჩემო მამაშენს ცოლი მოყავს. ლუდა! ლუდა! Что случилось? Что случилось და მოდი აქ გამithალე ჭარხალი. მიდი. Перчатки есть у тебя? რა თქინა პერჩატკი? Ногти испортятся. შახალო სახელის გაფუჭებაზე არ გიდარდნია მაგდენი და რაღა იმას იმას შვები. Сейчас руки помою, приду. მე თავისი ძალივით უტვინო ჭარხალი ხო არ გაიტანა ნუ. გენაცვალოს მამიდა, აი მამიდა ცხრიალა, აი მამიდასი, მამიდასი. რაიო? საიდან გეიგობენ? მაკუდიანმა, მაგან, მაგან, მაგ ციგანმა, ციგანმა, მაგან. მამიდა მაგას ასე გადაეცი. ბელაია იქნება ლუიზა თუ ამევიდა მადანა და მე გელანდება ყველგან თქო. ვინ? კობა, ციგანი. მამის მინახა რა დაგაბორო კობასთან? ასე უთხარი მაგას. შენ თქო, ნუ დაცინი ხარ შენი ძვირფასი, მამიდას ძვირფას მეუღლეს თქო. ესე ხო, ისე ფიქრით და ჭალვით არის დადარდიანებული და დაღონებული თქო და იმას თქო. თუ რამე ელანდება მამითა თქო, კარქი ელანდება იმას თავისი ოჯახისთვის და მათ შორის შენი ოჯახისთვის თქო მამიდა. ხო, არის ნერვიულ ვარ შენი ახლა, კი ვიცი რა გასაკული გაქვს. მამიდა. ძალიან მეცადინობ, რომ ეს ამბავი ტანჯulis ყურამდე არ მივიდეს თუ არა. ესე, მაგრამ ეს ოჯახს რო ეხებიან, იმან რიდი და ის კი აღარ იცის მორიდებაი არავისი. ხო, მამიდა. ხო, ბებია შენს ასე გადაეცი კიდე რომ შენ შენი ქმრის ბელაი ერთად გერაიებს მიხედე თქო, თითო ბავშვი რო ყავს სამეზობლოში პატარა სულ არ ხო, რა შენ პაწუა ხარ გეტყვი მერე რო გაიზრდები გეტყვი მამიდა. არ ეჭამ არაფერი. რა დამτე ვრტევი და მე შენ ვალი მაქვს თუ რა მაქვს? ვალი გაქვს 75 ლარი. შენ არ გევრე, მიხედე შენ საქმეს მალე. შემოდი ძმო, აქ იდგამ შენ ჩემი ძმა კაცი ჭაღან. კარქი მამიდა არის და არ იჯავ არაფერს. კარქი გოგო ხარ გენაცვლი მამიდა. კარქი მამიდა, კარქი. საქონელი, ნუ გზარი თუ ამათ სალაპარაკო არის, ხო ნუ გზარი არ გეიხადა სალაპარაკო. ეს არ წავიდეს ჩემი ბელაია ეს. ლუდა! იდუ გოგო იდუ! ესე ეს დამანახა ცალი თვალითი. ჩემი დედა მთელი იყო ახლა ცოცხალი რო გააგზანიდა ეს ექვსი წროხის მოსაწველად თავისი ხალათითი და სიმწრით მოწველილი იმაზე რძეზე რო ვარდია დაუკრამ და წიხს. საქონელი. ლუდა! ლუდა! რავი, ვერ გოგონი არა, ზუსტად კი არა, ვაფშე არ ვიცი რა და როგორ იქნება და საერთოდ ვაფშე გავიჩითები კი მაეთ. ხო, ასე. მაგრამ რავი, შენ ყოველთვის მახსოვ ხარ. მაგას. მე მამქონა შენთვისაც შეჭემა, მაგრამ კალბასის აპარატი გაფუჭდა სიმონ და ვეღარ წამოგიღეს. მე კიდე დაგიცანდი. მე აქ მკიდია ძმა. რა რა კუჭს არ კიდია სიმონ. ხო, ლუიზა. იქიდებს. ვიცი და ხო. რავი, ეტო რა. ვიცი გადასახდელი რომ არის, ვიზამ რაღაცა მე. მისმინე თუ გედევიხარ და გედევიხარ. თუ რა შენ იყავი გადე. კაი, დავაი. ის 20,000 არ გადაგიხდია ძმა? არა. რატო? რატო? ძმაკაცო და ის მუშ ჩავირცხე ტარასიჩების ფონდში ბრატ. გედევიხდი იქიდე რაღაც. მაფუთხე თავს ეს. აი, მაგარ გიმნიელია. ახ სიმონ. წევედი. წევედი ძმაო. და ვეშვი თუ რა კაი ხასიათი ვარ. რატო არ ხარ ხასიათზე ბრატ? რა იყო რა ხასიათზე ხარ ძმაკაცო სულე ყველა დღე ყველა წუთს ჩემი არ გიმაყვე იმან ასე ხო ვერ გაგაცინე შენ და მამა შენს არ გიხარია ბიჭო რა ვარი სტეპ დედიკო გეყოლება შეჭემა. შენ რა იცი ძმა ის დედა ჩემი თქო სიმონ კიდევ რომ დედი ჩემი ნაცვალია თუ რაღაცა ჯანდაბაა ის სტეპიდან არის ძმა თუ იქიდან არის მთიდან თუ ბაიდან თუ ვაკიდან არის არაფერ ეს იმან გავარტყიეთ ყობა დაიკიდებ. შენ გაკრავ კაი გაგატყავ სიმონ ეს ტიპი სიმონ 15 წელიწადი ციხეში გამევიდა სიმონ ქალებზე დახამდა სიმონ ვერ მეიმასქნა სიმონ ტიპმა ჩემი დედა. 15 წელიწადი იყო ციხეში ჩემ ალა მაგიტო გამევიდა და იმას გაზიმაზე. აა რა საუბარს დაჭირდება შენ დავიდე. მაგას ვანახებ სიმონ მაშინ თუ მაშინ არის ქალები და გულაობა. იყო ძმა ახლა ვანახვებ სიმონ მან გინა მაგარ ქალებში და გოგოებში გაგჩითაო. მე ვიდა ასე სიმონ. არ გიძახოდი ჩემ არა ჩემი დედა არ ვადირე წევიდეთ ბოზებში თქო. რა ბოზები რა ბოზები რა იყო ძმა? შენ მე შენ თავში ხო არ გეშლები ვიღაცა 25 ლარიან ქალბატონებში დაბრძანდები. ესენი პატიოსანი გოგოებია იენ ძმა. რა პატიოსანი გოგოები კი არა ჩემი დედა არ წამიყვანს ახლა იქ ჩემი რა მინდა პატიოსნებში შეჭემა ცოლის მოყვანას კი არ ვაპირებს. აუ აუ რა მატიოა წამოკრა ცოლს ხელი სიმონ მასე მატიო შენ რა რა ცალი რა ძმა. მე იყვანე რა ცალი რაღაცას მე მხარი სიმონ გოგო სიმონ პატარა ვანიავებ ფულებს მომამჭინდება ძმა. აუ შენც კი არ გინდოდა ცოლის მოყვანა ეს სიმონ ჩემი დედა აღარ უნდა მივიდე იგანა ჩემი დედა არ ვატირე და ერკვას უყვერეს მარიამო ბრატ. კაცი, ერთნაირი მწარე გაქვს. რო არ გიცნობდე სიმონ ვინც ხარ და რას ხარ. ხო უნდა მეფიქრე ნაბოზვარი ხარ, მაგრამ ხარ სიმონ. ესე იგი არ მიცნობ რა? კაცი, გინდა ძმა თუ არ გინდა სიმონ? მინდა. და გარეგიო? გააჭვი რა. ფასობა გამგობანასთან. რა გოგონი, ერთ წუთში ასე მალე ხო არ მოგენატრე? აბა ტელეფონს რატო არ აგონებდი ამდენ ხანს? რავი, სამი ზარი ჩამეიცალა და მაგიტო გეუბნები. კაი, აპა სიმონ, შენთვის პატარა სიურპრიზი მაქვს. აბა თუ იცი? სად ჩამოვიდა ბიჭი? კი, დაიჯე. საქართველოში დაუბრუნდა თავის შვილი. რავი, ამდენი ხანი გვეწელებოდა, მეც ახლა ცოტა ხანი უნდა შევიცვენო, რამდენიმე დღე აქეთ მიწევს ყოფნა, ან შეიძლება რამდენიმე საათი. ხო არ გინდა სადმე გადავიკვეთოთ ერთ წუთში? იასნი, აბა რა. მაშინ რავი. რა, სადაც შენ გაგიხადეს, რომ შევხვდეთ, იქ გამიხანდება არ მაქვს ფული ეხლა მე მაგდენი ფული არ მაქვს რა. ტოპამ დამირეკა, შენი ნახვა მინდა. აუ, როგორ გამოვიყურები? აი მე არ ვიცი. ძმაკაციც მოყავს. ვიცი, აი მე როგორ გამოვიყურები? არ ვიცი. აუ ხო არ გამოვიცვალოთ? არა, ვერ მოვასწრებთ, რომ რამე გაგვატარებს აქ ხო არ დავრჩებით. რა მანქანა ყავს? რავი, სად ავთვალე მაგის მანქანები? მგონი რაღაც გრძელი ბიზნეს მანქანით მოვა დღეს, თუ არ ვცდები მერსედესი. კაი, წამა საპირფეროში მოწესრიგ. კარგი, წავიდეთ. ბიჭო. რა ძმა, გედი, რა მოხდა? მაგრამ შივა შეჩემ მტკიცოდ ხაში. ხაში კი არა, კანაფხალი ძმა და დიდი ხალხი გამოვართო. რა ხვახაპუნად სანამ მივალ სიმონ, იქანა იქნება აყროლდე სიმონ. აი, ახლა იქანა მე მქონდეს ზასაობის იმედი მაინც თუ შევამზადო ჩემი თავი ცოტა სხვანაირად. შენ კაცი. გრძე ძმა, ხელი დეიდევი სიმონ? მე. თუ გახსენდება სიმონ შენ რა მე სადმე გოგოებში გამეჩითო. გულზე ხელი მიდვია, ვაფშე არ მახსენდება მაგნაირი პონტი ბრატ. ვაფშე ცხოვრებაში ერთ ერთხელ ჩემი ნენა არ ვატირებ. აი დავეშვათ მარიამუებში სიმ. გემა რამე ჩამოიხანე. სინცაძე სიმონ. რაღაცნაირი გვარებს აქვს სიმონ ის ქუჩები აქანა სიმონ და ტყემალაძე შეხვედრია ძმა, ტყემალაძე სადმე შეხვედრია. არა შეჩემ ახა. ტარასა რო დეიბრიდება გოუხსნიან იმას ტარასა ტყემალაძის ქუჩა. ქემა ტყლიცუ აქედან სიმონ. ახლა ხუმრობის გარეშე ძმაკაცო სიმონ. რა ძმაკაცო? ხო კიდევ ისე 150 ლარი ჯიბეში. 200. ძალიან კაი. იქანა რომ მივალთ სიმონ. არ და მგონია მაგდენი ფული დაგვჭირდეს სად უნდა იყოს, მაგრამ მაინც მაქსიმალურად ვიბლატაოთ ძმა, ვინც არ ვართ და ვინც ვართ, ყველაფერი ერთად გამოვაჩინოთ სიმონ. საგო ტოპია ჩემი დედა არ ვარ რაღაცნაირად დამარიგე ჭკუა სიმონ გოგოებთან რაფერმე ვიქცე რა ვიბლატაო და რა არ ვიბლატაო ჩემი დედა არ ვარ სიმონ რაღაცნაირად ჩამიბეჭდე გონებაში რა. ისე ბაზარია სიმონ ერთი ბლატაობა იცი შენ გაჭირებულა შენ. შენ რა იცი? მანქანის ტარება ძმა. შენ იცი მანქანის ტარება? ქალბატონო ლუიზა. ქალბატონო ლუიზა. გახედე ამ მოხდა შავლიდან შოპერძაღლი. მომბრძანდით, გამარჯობა და ეს უცხო ბიჭი ვინ არის? გამარჯობა შვილო. ქალაქიდან ხარ ამოსული ფულის დასაზოგად დედა. დიახ, ქალაქიდან ამოვედი. ძალიან კარგი გესმენ. თქვენ ქალბატონი ლუიზა ხართ, ხო? მე ვარ შვილო, მე. და მაღაზია გაქვთ. მაღაზია მაქვს შვილო, კი. ამ უბანში ახლა სამს გვაქვს მაღაზია, მაგრამ მე მაქვს ყველაზე კარგი მაღაზია ოპტავოი თუ რამე საფრთხე მოფასებში მე მაქვს ყველაფერი. ციცინო და მარინასაც აქ, მაგრამ ჩემ მეტავარი კი არა ახდი. ციცინოსთან და მარინასთან უკვე ვიყავი. ხო. და იმათმა მომასწავლეს თქვენთან. იმათმა მოგას გლახა ხო არაფერი უთქვია შვილო, არ დამიმალო, არ დამიფიცო არაფერი. არაფერი. ხო. ერთი 110 მინუტი. კი ბატონო, მაბრძანე, აქ მაქვს, აი აქ მაქვს. ძალიან კარგი მაღაზია არის შვილო, ისეთი კარგი ტავარი მაქვს. კლიენტურა მყავს იმდენი რომ ქალაქიდან ამოდიან, შენი არ იყოს სულ ყველა იქანა. აი იმაზე რა ქვია, დღესასწაულებზე და იმაზე ქალაქში კი არავინ ჩადის. ესე იგი შენ გინდა შვილო? ახლა ვედე და. ერთი ცალის პიჩკაი, კი, კაკლას ერთი ცალი მქონია. ლუდი ერთი. ერთი ცალი პივაი. ერთი ცალი პივაი, კარგი პივაი. ერთი თევზის კონსერვიც. ერთი ცალი კილკაიც. აქ შვილო და ეს მოითვალოთ და ასე პივა. 25 ლარის არის შვილო, მაგრამ შენ რაღაი ქალაქიდან ამოხვედი და ასე დაიხარჯე, ხო? 24 და 50 იქნება შვილო. ქალბატონო ლუიზა, რა მაინტერესებს? ბარათით გადახდას შევძლებ? თვითონ ბარათით ახლა ეს მე კარტით ვერა შვილო, მაგრამ ინტერნეტი თუ გაქვს? ლიტერზე დაურიცხე დედას ლიტერს, გეტყვი მაგის სპეციალურ კოდს და ესე თუ გინდა მე ჩაგიწერ ვიცი ზეპირად. ჩამირიცხავთ? ხო, მათხოვე ტელეფონი აბა თუ გაქვს. გახლავე შვილო, მოდი ხო ესეც. ესე იგი. მოდი აქ შემიყვანე. შემიყვანე შვილო? კარგი. ხო. ასე. ტანჯო 007, კი შვილო. დაირიცხა. კარგად ბრძანდებოდეთ, კარგად ბრძანდებოდეთ და მობრძანი სულ აქ ვარ ჩვენ. ჩეკს არ მაძლევთ? ჩეკი რა გინდა კაცო? შენ არ თქვა მე არ მეტყვი კაცო. მაგრამ რა გინდა ჩეკი არ ჩვენ ჩვენ ახლობლობაში ის კი არ არის აქ. ასე არც იცნოს არა აქვს საკასო აპარატი და არც მარინას არა აქვს საკასო აპარატი. ზუსტად იმათგან მოვდივარ ეხლა. ისინიც დავაჯარიმე. მე საგადასახადოდან ვარ. თქვენც უნდა დაგაჯარიმოთ გადასახადების დამალვის გამო. ვის რატო უმალა ჩემმა ოჯახმა ვისა რაც არ მაქვს იმასაც ვყვირი ვარ ნუ გზარი ნუ გზარი რა მაქვს დასაჯარიმებელი რა რა მაქვს თუ რამე მაქვს ჩემ ოჯახს ასე ვარ გადასულები პატივისცემაზე სულე ნუ გზარი ნუ გზარი მოდი გამოდი გვაჯარიმებენ ციცინო დააჯარიმა მიქელ გაბრიელი ვის აჯარიმებ? მოდი ნუ გზარი აღარ ვიცი. რა ხდება და რა უნდა მაგათ მიეცა ჩემი ცოდვაი და ვინც ჩემ ოჯახს დააჯარიმებს შენ ტანჯულის ლუკმას გამოარჩევს პირიდანი. ნუ გზარი ვარ ჩუბინიძე. ნუ გზარი აღარ ვიცი. რა ვის აჯარიმებ? რას ვის აჯარიმებ? საგადასახადოდან ვარ თუ გაჯარიმებთ ხო? მოდი შემოგარგო. რამდენი გიძერია ჯარიმა? რამდენი არის საჭირო ახლა? იმისთვის რომ ეს საქმე ჩავფარცხოთ, კი რომ არ ჩემ მოსულ ხარ, არ ჩვენ დახვედრივართ. ტანი, შუოპირ. კარგად ბრძანდებოდეთ. აუ, ეხა ესენი რო იყვნენ? ბოდიში მოიხადე, შემთხვევით ჩემი ბიჭი ხო არ მოდის და ხო არ გიჩნდა მაგის მილიონერ ძმა კაცს? Sorry. ხო გეუბნები ძმა, აქ მანქანა კი არა, მთავარი აი ძღოლის. პა გაგები. ფეიკი ჩემი დედა. სად ვიყავით ბრატ? სნოკი მე ვიხადე ბრატ, მაგრამ მე ვიხოდე ბრატ, შენ რა მეხოდი გა? მიგენაკლე ბრატ. მე გეკითხეთ მაშინ ბრატ, ცოტა დაგიხარჯა ბრატ, ერთი პერე დარჩა ბრატ. მევიდა ტოპე და წევიდა ბლატო და ჩამომიყალიბე შენი პიროვნება, მიდი ამიხსენი მოგისმენთ კამანდა. ვინაი ტოპე და ვინაი ტანჯულა ქეიცი არა და მარასა დაბოდა არასი პარავ და ვერავინ გეიგებს ბაზარი არ მინდა ამათთან. მას აგვისმენს ბრატ. ტანჯულა და ტოპია ევროპიდან მოდიან, ჭია თუ რა ჯობია, უფრო ჩვენი პონტია. ტანჯულა ტოპია ბავშვობიდან მოდიან. რამე გინა? მოდი რამე გინა? მოდი აქ. დიდი გეგმები გვაქვს ჩვენ ყველაფერი წინ არის ჯერ ვერ გევიმართეთ ვერ მაგრამ გევიმართებით ჩვენს. დიდი გეგმები გვაქვს ჩვენ ყველაფერი წინ არის ჯერ წინ არის ჯერ გევიმართებით ჩვენ. ტოპე არ ასწორებს, არ უტარებს, არის ფაქტი. ასეა რა. შეთესლო ვაჟა-ფშაველას რა თქვი? რა თქვა? რა გეგონა რო გევიმართეთ და გავქრი? რამდენ ხან გელოდეთ ვინმე რამეს ჩაყრი? დაბრუნებულა ტოპე ტანჯულა ისევე ვარ ძველებურად.